Не звони, когда в баре в угаре сидишь один. Не звони. Момгерали. Сахи Йопи. Hello guys, камар джоба. Элит Амхуани. All what I have this. Рац макс ყველაფერს ჩემით მივაღწიე. Self-made ქალი ვარ. Гламурული და супер ცნობილი. My choice is არჩევანი, რომელიც მე გავაკეთე ძალიან რთულია. Თანამედროვე სცენის ყველაზე წარმატებული უკრაინელი შემსრულებელი საქართველოსია და პირველი ინტერვიუ, რა თქმა უნდა, იმედის კვირასთან. This is my first. ჩემი პირველი ინტერვიუა საქართველოსში. თქვენ კი პირველი ინტერვიუერი. სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა. ჩემთვისაც. გამოირჩევა მაღალი დონის ლაივ პერფორმანსებით, ძლიერი ხმით, სასცენო პლასტიკით, გაყიდვადი ალბომებით და ფანების მრავალრიცხოვანი არმიით. Არ ჩერდება სულ მოძრაობაშია და სულ გასტროლებზე. I'm just single. Მომღერალი ვარ და ვცდილობ ჩემი საქმე კარგად გავაკეთო. Ძალიან ბევრი ჯილდო და წოდება მაქვს, თუმცა მთავარი ჯილდო ჩემთვის ხალხის აპლოდისმენტები, სიყვარული და ანთებული თვალებია შოუს დროს. საქართველოში ეს მისი მეორე სტუმრობაა, თუმცა თბილისში პირველად არის. Სულ რაღაც ერთსაათიანი შეხვედრა გვაქვს, მაგრამ თბილისის ქუჩების დათვალიერებას მაინც ასწრებს. All my friends was here. აქ ყოფნა სასიამოვნოა. ყველას უყვარს თბილისი. ჩემთვის ეს პირველი ვიზიტია. მიყვარს ბუნება, ვიცი რომ წარმოუდგენლად ლამაზი მთები გაქვთ. რამდენიმე დღე მთაში დავსვენებას ვაპირებ, ორშაბათს კი ქართული მსმენელის წინაშე ვიმღერებ. Და რა თქმა უნდა, ქართული სიმღერით. Chito, grito, chito, margarita, uai. Chito, grito, chito, margarito, uai. Lot of Georgian singers. მიყვარს ქართველი მომღერლები. Მათ განსაკუთრებული ხმა აქვთ. Ისინი გრძნობენ წლებს და ისტორიას. ეს ბევრად მეტია, ვიდრე ვოკალური მონაცემები ან პრაქტიკა. ეს შინაგანი ვიბრაცია. ჩემი საყვარელი მომღერალი ნინო ქათამაძეა. Миси, вокалури შესაძლებლობები დიდი ხანია უკრაინის ფარგლებს გასცდა. Попорсклави არაერთი ბრენდის სახეა და ყველაზე ლამაზი უკრაინელი ქალის ტიტულსაც ატარებს. Არის მეგაშოუ ცეკვავენ ვარსკვლავების უცვლელი წამყვანი. Адრე კონკურსების მონაწილე, ახლა თავად უკრაინული ვოისის ჟიურის წევრია. Არაერთი გამარჯვებით. ძალიან გვიან, 12 წლის ასაკში დავიწყე სიმღერა. Უამრავ კონკურსში მონაწილეობდი. Შემდეგ სწავლა მუსიკალურ უნივერსიტეტში გავაგრძელე და ნაბიჯ-ნაბიჯი მივდიოდი მიზნისკენ. Ოცნება ყოველთვის სიმღერა და სასცენო კარიერა იყო. Წარმატებას დიდი შრომის ფასად მიაღწევ. Ბევრს შრომობ, სულ მოძრაობაში ვარ. Мис гаршема мудмива журналистები არიან. ხშირად ყურადღების ცენტრშია და გამოირჩევა მткиცე პოზიციით. Პროტესტი რუსულ ოკუპაციას და სცენას. ეს მისი სათქმელია. You don't go to. ვიცით რომ თქვენ ომის შემდეგ არ ჩადიხართ რუსეთში და მას შემდეგ გაუქმეთ ყველა კონცერტი და გასტროლი. 2014 წელს ვთქვი რომ მე ვრჩები უკრაინაში. მიუხედავად იმისა რომ რუსეთში დიდი შესაძლებლობებია, მას მერე არ ჩამიტარებია კონცერტი და არც გასტროლი. ეს ჩემი არჩევანია. ამ არჩევანის შემდეგ არის უფრო დიდი სიყვარული. ხალხის სიყვარული ყველაფერია ჩემთვის. როცა რჩები უკრაინის ბაზარზე რთულია. ვდები რამდენი ფული დავკარგე ამ გადაწყვეტილებაში. ლებით, მაგრამ მე არ დავკარგე სული. შემიძლია გავყიდო ჩემი მუსიკა, მაგრამ არ გავყიდი ჩემს სულს. Сцена მისთვის ყველაფერია და ამას ყოველდღიურად ამტკიცებს. Сцена მოუტანა წარმატება და სცენაზე გაიგო მის ცხოვრებაში ყველაზე დიდი ტრაგედიის შესახებ. Usually I'm not talk about. ზოგადად არ მიყვარს ამ თემაზე საუბარი, თუმცა პირველი ინტერვიუა საქართველოში და ამიტომ გავიხსენებ ამ ძიმე წუთებს. ხულისებში იყო, როცა ქმრის გარდაცვალების შესახებ აცნობეს. Მაინც გავიდა კონცერტი არ ჩაშალა, მაინც სიმღერა, თუმცა ბოლოს ცრემლები ვერ შეიკავა. მაშინ ემოციური შესრულება დიდი ხნის მსჯელობის საგანი იყო.
დაქორწინებული ვიყავი ადამიანზე, რომელიც ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა. ის დამეხმარა გამხდარიყავი მომღერალი. წლების შემდეგ დაუდგინდა სიმსივნე. ექიმები გვეუბნებოდნენ, რომ დარჩენილი იყო ორი თვე, თუმცა ჩვენ წელიწადნახევარი ვიბრძოლეთ. როცა ცუდად გახდა, დაგეგმილი მქონდა კონცერტი. მაშინ მთხოვა წავსულიყავი და მემღერა. მეც ასე მოვიქეცი. სცენაზე გასვლის წინ მითხრეს, რომ გარდაიცვალა. ვერ ვიჯერებდი ამ ამბავს, თუმცა იმდენად დიდი სურვილი მქონდა, რომ მემღერა ეს გავაკეთე და ეს იყო ყველაზე რთული წუთები სცენაზე. ინა კაროლის თბილისში სტუმრობის მთავარი მიზეზი მეგაშოუ ცეკვავენ ვარსკვლავებში სიმღერაა. For me is a big pleasure. ვიმღერებ მეგაშოუ ცეკვავენ ვარსკვლავებში და ეს ჩემთვის დიდი პატივია. დიდი ხანია უკრაინაში ეს შოუ მიმყავს. რა თქმა უნდა, ვუყურებ ქართულ პროექტს. ვიცი, რომ უკრაინელი ქორეოგრაფები და მოცეკვავები მუშაობენ აქ და ძალიან საინტერესოა ქართველი მაყურებლის წინაშე გამოსვლა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ასეთი რანგის უკრაინელი ვარსკვლავი, როგორიც არის ტინა კაროლი, რომელიც ჰიპერპოპულარულია საკუთარ ქვეყანაში, ჩამოდის სტუმრად სპეციალურად იმისთვის, რომ ცეკვავენ ვარსკვლავებში მიიღოს მონაწილეობა სპეციალური სტუმრის სახით. მაყურებელი მაგას იხილავს მის ჩვეულ ამპლუაში, მას აქვს უამრავი ჰიტი, რომელიც მათ შორის საქართველოშია ცნობილი და სწორედ იმ სიმღერას იმღერებს, რომელ სიმღერაზეც სხვა შორის წინა სეზონში ანკავასაძემ იცეკვა. დატვირთული დღის განრიგი აქვს. ჯერ ლაივ პერფორმანსისთვის უნდა მოემზადოს, შემდეგ ორ შაბათისთვის სასცენო კოსტუმი უნდა მოირგოს. საქართველოს ქართული სიმღერის და ბუნების გარდა ქართველი დიზაინერები ხიბლავს. უკვე ბევრი წელია მისი კოსტუმები სწორედ მათ ეკუთვნით. 70% of my 70% ჩემი ტანსაცმლის ქართველი დიზაინერები შეკერილია. ჩემს გარდერობში მათი შემოქმედება უდიდეს ადგილს იკავებს. აუცილებლად უნდა მოვსურიყავი აქ დევიდ კომას ვანიჭებ უპირატესობას. მის კაბებს და კოსტიუმებს ხშირად ვისწმევ სცენაზე. ვფიქრობ, რომ ქართველი დიზაინერები ქმნიან მომავალს. დამშვიდობების დროც დადგა, მთაში წასასვლელად ემზადება იმედის კვირას, სიმღერას უტოვებს. Що падуть з неба смачі, і малюнок той складу, і в куточку підпишу, що ті зорі, то є ти. Ле-ла-ле-ла-лей-лей-лей. Ცეკვავენ ვარსკვლავების მაყურებელს კი ორ შაბათს 10 საათზე დაუვიწყარ პერფორმანს პირდება. Wait for me tomorrow, Damelode. Damelode თხვალ. ჩემი გული თქვენთან არის.